ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ ყოფილმა პოლიტპატიმარმა გიორგი გოგლიჩიძემ წინახელისუფლების მმართველობა გააპროტესტა და პარტიის ოფისის შესასვლელთან ნაციონალური მოძრაობის ლიდერების გამოსახულებით პლაკატები გააკრა. წარწერით არ გახდა მსხვერპლი. საბუთების გაყალბების ბრალდებით გოგლიჩიძე 2011 წელს დააკავეს. თუმცა მისი თქმით დაკავება რეალურად პოლიტიკური მოტივით განხორციელდა, რადგან ის ზესტაფონში ლეიბორისტული პარტიის წევრი იყო. საჯელ ასრულების დაწესებულებაში კი ძალადობისა და დაუდგენელი პრეპარატების იძულებით მიღების გამო ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნა. Ეს არის ნაციონალური მოძრაობის სახე, რომელსაც ისინი აკეთებენ 9 წლის განმავლობაში. მე მინდა მოუწოდო ჩემ ზუგდიდს და ზუგდიდელებს და ისევე მთელ საქართველოს, 8 ოქტომბერი არის ნაციონალური მოძრაობის განაჩენის გამოტანის დღე. სამწუხაროდ, სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოხდა იმ რეჟიმის გასამართლება და შანსი აქვს საქართველოს მოსახლეობას, რომ 8 ოქტომბერს ნაციონალური მოძრაობას გამოუტანოს განაჩენი და უთხრას არა ძალადობას, არა ნაციონალურ მოძრაობას.